მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემა ციგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. განმეორებით ამავე ღამეს 3-ის ნახევარზე, ასევე პარასკევს 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზე. ციგნების დღევანდელ გადაცემაში იოჰან ვოლფგანგ ფონ გოეთეს და მის უკვდავ ნაწარმოებს, მის ფაუსტს შევეხებით, ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ჩვენ მოწვეული გვეყოლება თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის გერმანული ფილოლოგიის ასოცირებული პროფესორი ბატონ კოკა ბრეგაძე, რომელიც ამავე დროს ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის თანამშრომელია და ძალიან ცნობილი გერმანისტი გახლავთ. გოეთეს ფაუსტი არის კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ნაწარმოები და შეიძლება ითქვას, რომ როდესაც მოდური იყო საუკუნის ბოლოს, განსაკუთრებით მეორე საუკუნის ბოლოს, მოდური იყო წიგნების ასეულის შედგენა, ათეულის, ხუთეულის და შემდეგ ყველგან, სადაც კი რაიმე შედგა, ხუთეული, ათეული, ექვსეული, თორმეტეული და ასე შემდეგ, ყველგან გოეთე წარმოდგენილი იყო თავისი ფაუსტით, იმიტომ რომ წარმოუდგენელია კაცობრიობის ისტორია ამ ფუნდამენტური ნაწარმოების გარეშე. წარმოუდგენელია ის ისტორიაც კი ლიტერატურის, რომელიც მანამდე იყო, იმიტომ რომ გოეთეს ფაუსტმა რაღაცნაირად გადო ხიდი, ასე ვთქვათ, მე-18 საუკუნესა და ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეს შორის, მაგრამ ეს ხიდი გაგძლდა ყველა შემდეგი საუკუნისაგან. გოეთეს ფაუსტი არის ტრაგედია, მაგრამ ეს არ არის ტრაგედია, რომელიც შეიძლება ნახოთ სადმე რომელიმე თეატრში. რა თქმა უნდა, მისი უამრავი პერცეფცია და დადგმა და სხვა არსებობს, მაგრამ წარმოდგენა იმისა, რომ გოეთეს ეს ნაწარმოები მართლა დაიდგმება რომელიმე თეატრში და თავიდან ბოლომდე ისე იქნება წარმოდგენილი, როგორც არ დაწერილი, არის შეუძლებელი, ვინაიდან იგი არასოდეს არ ყოფილა გათვლილი თავიდან ბოლომდე თეატრზე. ის ყოველთვის იყო გათვლილი ესა ტრაგედია, რომელიც სინამდვილეში პოემა, რომელიც ტრაგედია თავისი არსით, ისე როგორც კომედია თავისი არსით დანტე, მაგრამ როგორც ის არიდგმება თეატრში და არ კლავს სიცილით, ისე ეს არიდგმება თეატრში და არ კლავს ტირილით. თუმცა კი ასე ვთქვათ, მხიარულ ხასიათზე ფაუსტი, რა თქმა უნდა, არ გვაყენებს თუ არ ჩართლით უამრავ ანცობას და სახუმარო ნაბიჯს, რომელსაც გადადგანს მისი ერთ-ერთი ყველაზე ელვარე პერსონაჟი და საერთო კაცობრიობის ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ელვარე პერსონაჟი, სატანა, ამჟამად მეფისტოფელის სახით. გოეთეს ეს ტრაგედია იხსნება ერთბაშად სამი შესავალით. სამი შესავალი ტექსტი აქვს. ზოგიერთ ნაწარმოებს ერთი შესავალიც არა აქვს. კლასიკურ ნაწარმოებს ერთი პროლოგი აქვს, ვიცი, და აქ არის სამი შესავალი. პირველი არის ლირიკული მიძღვნა ახალგაზრდობის მეგობრებისადმი და აშკარად ჩანს რა ასაკში არის ავტორი და როგორ გაწყდა კავშირი წარსულთან და როგორ უნდა ამ კავშირის აღდგენა თვითონ ამ ნაწარმოებს. ამ ადამიანებთან, ამ ახალგაზრდებთან ავტორი დაკავშირებული იყო თავისი ცხოვრების და აუზე მუშაობის დასაწყისში. ისინი უკვე ან აღარ არიან, ან არიან, მაგრამ მათთან კავშირი გაწყვეტილია. მადლიერებით ვიხსენებ ყველას, ვინც ამშვენებ და ნათელ შუა დღესო ამბობს გოეთე. ამას მოყვება მეორე შესავალი ტექსტი, მეორე, ასე ვთქვათ, პროლოგი. ეს არის თეატრალური შესავალი. თეატრის დირექტორი, პოეტი და კომიკოსი მსახიობი არიან ამ ძალიან ფუნდამენტური და ლიტერატურის ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დიალოგის მონაწილენი. ისინი მსჯელობენ, თუ რას უნდა ემსახუროს ხელოვნება, ვის უნდა ემსახუროს ხელოვნება. უნდა ემსახუროს ხელოვნება ჩვეულებრივ ხალხს, უბირ ბრბოს, თუ უნდა იყოს მაღალი და მარადიული დანიშნულების ერთგული. როგორ უნდა შევაერთოთ ჭეშმარიტი პოეზია და წარმატება, როგორ უნდა წავაკითხოთ ხალხს, მაგალითად ფაუსტი დაახლოებით ასეთი კითხვებია. აქაც ისე როგორც პირველ მიძღვნაში, ისმის დროის წარმავალობის და უკან მობრუნების ნებლად შემოქმედების შტაგონების კვებავი, დაკარგული სიყმაწვილის მოტივი.
აკაც დასკნაში დირექტორი რჩევა საძლევს ავტორს უფრო გადამწყვეტად მიუდგეს საქმეს და ამატებს, რომ პოეტისა და მსახიობის გამგებლობაშია მისი თეატრის ყველა საშუალება. ამ ხის ბალაგანში შეგიძლია თუ ის ამბობს, როგორც სამყაროში გაიაროთ მიყოლებით ყველა იარუსი, ჩამოხვიდეთ ზეციდან და დედამიწის გავლით აღმოჩნდეთ ჯოჯოხეთში. იცით, მე დანტე უკვე ვახსენე და უკუღმა დანტეა, ასე ვთქვა, დანტეში ვიწყე ჯოჯოხეთით, გავივლით დედამიწის წრეს, აღმოჩნდებით მის შუაგულში, სადაც ცეცხლის მაგივრად ყინული დაგხვდება, შემდეგ ასე ვთქვათ აღმოჩნდებით დედამიწის სულ სხვა ადგილას, მის ზედაპირზე, სადანაც იწყება პურგატორიუმი, ან გასაწმენდელი, და ეს მთა და მთის ზემოთ მწვერვალზე არის მიწიერი სამოთხე და მე ავდივარ ცაში. აქ კი პოეტს გვასწავლიან, როგორ უნდა გამოვიყენოთ ცა, საიდანაც უნდა ჩამოვიდეთ დედამიწაზე და უნდა აღმოჩნდეთ ჯოჯოხეთში. ეს პოემა ამ მიმართულებისა, ამიტომ ის კომედია, ანუ კარგად თავდება, და ესაა ტრაგედია, იმიტომ რომ უცილებლად ცუდად დამთავრდება. ამ ერსტრიქონში ჩამოყალიბებული იდეა ზეცის და ზეციური ამბების მიწისა და ჯოჯოხეთის, ეს პრობლემატიკა განვითარდება მესამე პროლოგში, რომელსაც ზეციური პროლოგი ქვია, როგორც წესი, და აქ ძალიან უცნაური რამ მოხდება. აქ სანაძლეო უფალსა და მეფისტოფელს, ანუ სატანას შორის, თუ ვის შეიძლება დარჩეს მეცნიერი კაცის ფაუსტის სული. თავარანგელოზები უმღერიან დიდებას უფალს, მაგრამ მერე დუმდებიან, როგორც კი გამოჩნდება მეფისტოფელი, რომელიც პირველსავე რუბრიკით შენთან მოხვდი უფალო მიღებაზე გვაჯადოებს თავისი სკეპტიკური მომხიბვლელობით. საუბარში პირველად ისმის ფაუსტის სახელი, რომელიც უფალს მოყავს თავისი ერთგული და გულმოდგინე მონის მაგალითად. მეფისტოფელიც აღიარებს, რომ ესკულაპი ბრძოლისკენაც მიიწევს, წინაღრუბათა გადაღმაფაც უყვარს, შორეული მიზანსაც ისახავს, ზეცისგან ვარსკვლავებს სიტყვა ჭირდოთ, ხოლო მიწისგან საუკეთესო განცხრომას. ანუ ხას უსვამს მის ძალიან ადამიანურ და მე ვიტყოდი არაზეციურ ქვენა ბუნებას. აღწერს მეფისტოფელი მეცნიერის წინააღმდეგობრივ ორხიობას და უფალი ნებას რთავს მას ნებისმიერი ცდუნებით გამოსცადოს ფაუსტი, ჩაიყვანოს ნებისმიერ უსკულში, რადგან ჯერა, რომ ფაუსტი ნათელი გზით გაიგნებს ბნელშიც, და მეფისტოფელი, როგორც უარყოფის ჭეშმარიტი სული, მიიღებს მეფის უფლისგან სანაძლეოს და პირობას დებს, რომ აიძულებს ფაუს მუცელზე იხოხოს დედაჩემივით, ამბობს ის, და ჭამოს ფეხსაცმლის ნეშტი დედამისში და დეიდამისში. გასაგებია, რომელი მხოხავი არსება იგულისხმება, და ჩვენი გარიჟრაჟის, კაცობრიული სიცოცხლის გარიჟრაჟის, რომელი ეპიზოდი იგულისხმება, ვინ აცდუნა ევა და რა მოხდა. ამაზე არის მინიშნება ბუნებრივია სიკეთის და ბოროტების, დიდებულებისა და არარაობის, ამაღლებულისა და მდაბლის, აღნახული და გრანდიოზული მასშტაბის ბრძოლა იწყება ფაუსში. ის კაცი კი, ვიზეს დადეს სანაძლეო, სულ პირველსავე სცენაში მოგვივლინება სავარძელში ჩამჯდარი, უძილო ღამეს ატარებს, თაღიანი ვიწრო გოთური ოთახი აქვს. ამ სამუშაო დილექში მრავალი წელი თავდაუზო გავიშრომით აქვს გატარებული და აქ მოიპოვა მან ამ ქვეყნიური სიბძნე, გაბედა და ზებუნებრივი მოვლენების საიდუმლოს შეეხო, მიმართა მაგიას, მიმართა ალქიმიას. სიჭაბუკეში დაკმაყოფილების ნაცვლად იგრძნო მხოლოდ სულიერი სიცარიე და გაკეთებულმა არ მოუტანა სიხარული, ამით მოუტანა ის ამაოების შეგრძნება. აი როგორ ჟღერს ეს სულ ახლახან, ნუ ახლახანს ვამბობ, 2011 წელს გამოცემულ დავით წერედიანის თარგმანში, რომელიც თავისთავად კიდევ ერთი დასტურია იმისა, რა უკვდავი არის გოეთე, თუ კი მოიძებნა ადამიანი, ვინც მთელი თავისი შეგნებული სიცოცხლე თითქმის შესწირა ამ თარგმანს. ეს არის დავით წერედიანის ნამუშევარი, რომელიც უბრალოდ ცალკე აღნიშნის და ცალკე გადაცემის ღირსია, და მე ვფიქრობ, რომ ერთხელაც მთარგნელებზე უნდა გავაკეთოთ რაიმე გადაცემა, ძალიან მეჭმეპარება, რომ დიდი მთარგნელები შემოვიტყუოთ სტუდიაში. აი როგორ ჟღერს
პირველი სიტყვები ფაუსტისა პერსონაჟისა ამ უზარმაზარი პოემიდან ახალ თარგმანში. ფილოსოფია შევწირე წლები, დავშვერ სამართლით და მედიცინით, ღვთისმეტყველების აბმურში წვები, დავდგავარ ახლა სიმწრით ვიცინი, რა ბრიყვიც ვიყავ, დავრჩი იმადვე, მის ხალი ჭკუა ვერ შევიმატე. იცით, ვისაც ქართული ლექსის გემო ესმის, ძალიან კარგად მიხვდება რა გააკეთა მთარგმნელმა ამ თავისი პირველივე სიტყვებით. მან ის გააკეთა, რაც სპეციალური აღნიშვნის ღირსია და რასაც მე იმ მცირე დროს, რომელიც ამ გადაცემაში გვაქვს, აუცილებლად ამაზე შევჩერდები, ამაზე შევყომდები, როგორც იმ წამზე, რაზეც იყო დადებული სანაძლო. თქვენ იცით, სანაძლო ადამიანსა და სატანას შორის დაიდო იმაზე, რომ ადამიანს არაფერი არ მოეწონება, მაგრამ თუ კი რამ ისე მოეწონა, რომ ან თქვა შეყომდი წამო, და სხვა ჩვენს ახალმა თარგმანმა გაასწორა ეს ტრადიციული შეცდომა, სადაც ადრე ჰქონდა შეჩერდი წამო, წამი შეჩერებაზე არა ლაპარაკია, დროის გაჩერება, ლაპარაკია დროის მუდმივ გაჩერება, ლაპარაკია დროის შეყოვნებაზე. წამი თუ შევაყოვნე, თუ ის ოდნა უფრო მეტხანს გაგრძელდა, ვიდრე წუთის მესამოცედი ნაწილია, მაშინ თურმე გამარჯვებული დარჩება სატანა და მას ეკუთვნის მეფისტოფელის სული. ჩვენ ვცხოვრობთ სტერეოტიპებით, ეს ბუნებრივი ამბავია. ჩვენ ვიცხოვრეთ საბჭოთა კავშირში, საბჭოთა სტერეოტიპები, ჩვენ გავაგრძელეთ ცხოვრება რაღაც გარკვეული ტიპის სტერეოტიპები და ჩვენ გვაქვს ნაციონალური სტერეოტიპი, რომელიც ეხება მაინდამაინც გოეთეს. ნაციონალური სტერეოტიპი მოდის, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაციონალური მოაზროვნიდან, რომელმაც ახალგაზრდობაში, თავის ახალგაზრდობაში დაწერა ფუნდამენტური საქართველოს ისტორიისთვის ალბათ ყველაზე გადამწყვეტი ძეგლი, რომელშიც ასეთ სიტყვებია ნათქვამი, რომ ჩვენ გული უნდა დაუგდოთ და ჩვენი ყური უნდა ვათხოვოთ ჩქეფარე და მოელვარე და აფეთქებულ მოვლენებს და არა ცივ სიდიადეს. ჩვენ უნდა მივცეთ უპირატესობა თბილ და ცხელ და ვულკანისებურ ბაირონს, ცივი და გაყინული გოეთეს საწინააღმდეგოდ. ეს ილია ჭავჭავაძის გზავნის წერილებიდან გახლავთ. ეს არის სტერეოტიპი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძნელია დავეთანხმოთ ჩვენს სულიერ მამას, იმიტომ რომ ფაუსტმა შემდგომში მაინც შეძლო დაემტკიცებინა, რომ წარმოუდგენელია ამაზე თბილი ნაწარმოების დაწერა და არ შეიძლება ამ ორი პოეტის შედარება. რა თქმა უნდა, ბაირონი უზარმაზარი პოეტია, მაგრამ სხვა თანრიგისა, სხვა ლიგაში ამოდის აშკარად. ეს არ არის გოეთეს თანრიგი და ეს არ იყო შესადარებელი ხალხი და გოეთე არ იყო დასაწუნი ავტორი. რა თქმა უნდა, დღევანდელი ილია ჭავჭავაძე, რომელიც მუდმივად თან ახლავს საქართველოს, ამაში რა თქმა უნდა გარკვეულია, მისი სული ამაში გარკვეულია და მისი ცხოვრება თვითონ აღმოჩნდა შემდეგ ფაუსტური და გოეთესებური და იმ ტიტანიდან, რომელიც უნდა შებმოდა ყველაფერს, ის იქცა ამავე დროს მსხვერპლად, რომელსაც თავს დაესხნენ, რომელიც გაანადგეს მისი, ასე ვთქვათ, ცხოვრება ასევე დასრულდა ტრაგედიით, იმ ტრაგედიით, რომელმაც შემდგომში ხელახლა დაბადა საქართველო. ასე რომ ფაუსტი ამ შემთხვევაშიც აღმოჩნდა მართალი და მე არაუცილებელი იყო ჩემთვის, რომ ამ ერთი სტერეოტიპისთვის გამესვა ხაზი, რომ ფაუსტი ცივი ავტორი არ არის. ხოლო მეორე გახლავთ ცნობილი სტერეოტიპი და ამაზე სპეციალურად აღნიშნა ახალმა მთარგმნელმა შესავალში და მეც მიწევს ამის განმერვე. ზოგიერთ გონია, რომ ფაუსტი არის ფილოსოფიური პოემა და ამიტომ მის წაკითხვა არ ღირს, იმიტომ ფილოსოფოსებმა უნდა წაიკითხონ და რამე ფილოსოფოსებ. ახლა ჩემი თხოვნა არის ყველასადმი, ვისაც აქვს, ასე ვთქვათ, ოდნავი მაინც პატივისცემა საკუთარი თავის მიმართ და ვისაც არა აქვს წაკითხული ფაუსტი, წაიკითხონ ეს ძეგლი, იმიტომ რომ ამაზე უფრო ჩვეულებრივი, ადამიანური, თანამედროვე, დამართული და რაც თავარია უაღრესად გამოსული ნაწარმოები ძნელად წარმომიდგენია. არავითარი ძნელმოდურობა, არავითარი სიძველე, წარმოუდგენელია. იცით, ჩვენ ხანდახან უსმენთ ხოლმე სიმღერას, აი მე მიყვარს მაგალითად ბიტლზის პირველივე კრებული,
ან 63 წლის Beatles for Sale, რომელიც არის 50 წლის წინ დაწერილი, მაგრამ არ დაძველდა და ვერ დაძველდება. წარმოიდგინეთ, რომ ფაუსტი 400-500 წლის მერეც იქნება ზუსტად ისეთი, როგორც ჩემთვის არის ახლა, იმიტომ რომ შეუძლებელია მისი დაძველება მანამ, სანამ კაცობრიობა იარსებებს. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას ციგნები. ახლა კი ჩვენს ტრადიციულ რუბრიკაში მოვისმინოთ ახალგაზრდების აზრი. დავით ჩხარტიშვილი, რეჟისორი. ფაუსტი წავიკითხე ალბათ 18-19 წლის ამშვალეთში სადღაც დაახლოებით ეს წავიკითხე. არ მომეწონა პირდაპირ ვიტყვი თარგმანი. მე რუსული რაღაც ისიც წავიკითხე და რუსულმა უკვე მიმახვედრა, რომ უკვე აქ რაღაც არის ფაუსტი. ჩემი აზრით ფაუსტი არის აი როგორც მოცარტისთვის რეკვიემი. ხო არის რომ ფაუსტი დაიწყო ახალგაზრდამ და დააწერა და მოკვდა. ოღონდ გოეთო. დაახლოებით ასეა რეკვიემიც. იმიტომ რომ ამის დაწერის შემდეგ გამორიცხულია კაცი არ მოკვდე. ამის დაწერის შემდეგ უნდა მოკვდე რა, ვალდებული ხარ მოკვდე. სხვანაირად არ შეიძლება. მეფისტოფელის პერსონაჟი არის ძალიან მაგარი. იმიტომ რომ ძალიან ირონიული და ძალიან დიდი იუმორის გრძნობა აქვს. იცი რა, რატო უნდა იყოს მეფისტოფელი მაინცდამაინც ბოროტი თავზერქებით? ეშმაკი რატო უნდა იყოს თავზერქებით? რო იყოს მაღალი, სიმპათიური ბიჭი, ცისფერი თვალებით, ხო შეიძლება ის იყოს ეშმაკე. ანა ბრაგვაძე სწავლობ ფსიქოლოგიას. გოეთეს ფაუსტი წავიკითხე დაახლოებით 6 წლის წინ და მაშინ ვიყავი საკმაოდ პატარა. შესაბამისად კარგად არ მახსოვს რა წავიკითხე და ვერც ვიტყვი რომ კარგად გავიგე თვითონ წიგნი. ინტერესი ყოველთვის ჰქონდა, იმიტომ რომ გოეთე ისეთი დაბადებიდან იცი რომ არის ესეთი მწერალი, გაინტერესებს რომ წაიკითხო. წავიკითხე ძველი თარგმანი 80-იანებში გამოსული, რომელიც აღმოჩნდა რომ არ არის სრული თარგმანი და მაშინ იმდანაც ვერ გავიგე სიუჟეტი, რომ ვერც მივხვდი. ვაპირებ რომ კიდევ ხელახლა გადავიკითხო ცოტა ხანში, მით უმეტეს რომ ერთ-ერთი გამომცემლობა აპირებს დაასრულონ ბოლომდე თარგმნა. რაც მახსოვს თვითონ ფაუსტიდან არის ერთი ფრაზა, რომელიც ოსტატ და მარგარიტას აქვს წამძღვარებული წინ. მე ვარ ნაწილი იმ დიდი ძალის, რასაც ავისურს და კეთილს ჩადის. ბექაძე ქარიშვილი მუსიკოსი. ფაუსტი პირველად წავიკითხე, თუ სწორად მახსოვს, სადღაც 22 წლის ვიქნებოდი და ერთ-ერთი ის ნაწარმოები არის, რომელმაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე, რომელიც ამის შემდეგ სხვათა შორის კიდევ ერთხელ წავიკითხე და ძალიან ხშირად ვუბრუნდები ხოლმე. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ფაუსტიში არის ის, რომ ფიქრობ რომ მანამდე ესეთი ხელშესახები მეფისტოფელი, ანუ ბოროტი ძალა ბრჭყალებში როგორც ვეძახით, ესეთი ხელშესახები არც ერთ ნაწარმოებში მანამდე არ ყოფილა. და თვითონ ფაუსტი, პერსონაჟი ფაუსტი არის ის პერსონაჟი, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი ერთგვარი კრიზისი ყოფიერებასთან მიმართებით, ეძებდა რაღაც ახალს, რაღაც წდომას ჭეშმარიტებისკენ და ამისთვის იგი რისკავს, რომ წავიდეს გარიგებაზე ეშმაკთან. შეგახსენეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, მიმდინარეობს გადაცემა წიგნები, ჩვენ საუბრობთ გოეთეზე და სასაუბროდ მოწვეული ყავს თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის გერმანული ფილოლოგიის ასოცირებული პროფესორი კოკა ბრეგაძე, რომელიც არის ძალიან ცნობილი მკვლევარი, წიგნების ავტორი, მეცნიერებათა დოქტორი, საერთოდ გერმანული რომანტიზმის, კერძოდ ნოვალისის დიდი სპეციალისტი და გოეთეს ბრწყინვალე სპეციალისტი. მოგესალმებით ბატონ კოკა, დიდი მადლობა განაცხადებაში. ჩვენ საუბრობთ კაცობრიობის ერთ-ერთ ყველაზე უფრო მთავარ, ასე ვთქვათ, მონაპოვარზე, გოეთეს ფაუსტზე, რომელიც ერთდროულად არის გერმანული ლიტერატურის, ასე ვთქვათ, უზარმაზარი ძეგლი, მაგრამ ამავე დროს არის მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ქვაკუთხედი ძეგლი. თვითონ გოეთეს ტერმინოლოგია, რო ვთქვათ, ერთ-ერთი პირველადი ძეგლი, ურძეგლი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ
ფაუსტური ლიტერატურა საერთოდ საფუძვლად დაედო და განმარტა მან არა მარტო მის შემდეგ დაწერილი ნაწარმოებები, არამედ ძალიან ხშირად მანამდე დაწერილი ნაწარმოებები, ანუ ეს გარკვეულად რაღაც ორიენტაცია მისცა მსოფლიოს. უზარმაზარი ძეგლია, გასაგებია, რომ იოლი არ იქნება მასზე საუბარი, მაგრამ მე მინდა მკითხველი თავიდანვე და მსმენელი თავიდანვე გავთხილო, არსებობს ძალიან მოარული აზრი, რომ ფაუსტი იმდენად რთულია, რომ ისი წაკითხვაში, და ეს არის სისულელე. ფაუსტი არის შესანიშნავად წასაკითხი ნაწარმოები, ამიტომ ჩვენ უფრო თამამად გავბედავთ მასზე საუბარს. ამავე დროს ფაუსტი არის ნაწარმოები, რომელიც არის ოქროს, ასე ვთქვათ, ამოუწურავი ოკეანე ფილოლოგებისთვის, მეცნიერებისთვის, ჰუმანიტარებისთვის, და თქვენც ამ ოკეანეში თევზაობთ, ასე ვთქვათ, და მებადური ხართ. რა არის თქვენთვის ფაუსტი პროფესიონალისტვის? პირველ რიგში დიდი მადლობა, ბატონ ლევან, თქვენს გადაცემას, თქვენს რადიოს მოწვევისთვის. ჩვენთვის დიდი პატივია და საერთოდ ძალიან კარგი პროექტია, რაც წლებია წელდება ეს პროექტი, და მივესალმები თქვენს პროექტს, იმიტომ რომ რაც რჩება, რაც მარადიული, არის წიგნი და ჭეშმარიტი ლიტერატურა, და ჩვენც რა ვიცი, ვცდილობთ რომ რაღაცა წვლილი შევიტანოთ აი ამ თვალსაზრისით, რომ ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები თუ მოკვდავნი თუ რაც ქვია, დაეწაფონ წიგნებს და მიიღონ სულიერი შემეცნების პრაქტიკა. ეს არის და ეს ჩვენც ამას უწყობთ, ხო, და ჩვენი ფილოლოგიური მოწოდებაც ეს არის. და რა შეიძლება ფაუსტს თქვენ ბრძანეთ, რა თქმა უნდა, ეს არის ამოუწურავი თემა და ტექსტი, იმდენად რამდენადაც აქ არის უამრავი პლასტი. საერთოდ საუბრობენ თვითონ ამ ტექსტის კომენტატორები ფაუსტის სხვადასხვა ტიპის წაკითხვაზე, თქვათ, იქნება ეს საღვთისმეტყველო თუ რელიგიური წაკითხვა, სოციოლოგიური წაკითხვა, ფილოსოფიური, ანთროპოლოგიური, ნატურფილოსოფიური, და ანუ თვითონ ტექსტია მრავალშრიანი და იძლევა უამრავი ასპექტით ინტერპრეტაციის საკითხს. მაგრამ მე რასაც გამოვყოფთი და აი ჩემთვის, როგორც არა როგორც თქვა სპეციალისტისთვის გერმანული ლიტერატურის, არამედ როგორც ჩვეულებრივი კითხულისთვის, ამ ტექსტის აი აქტუალობის პრობლემა საერთოდ დღეს ახლა თანამედროვე პოსტმოდერნისტულ ვითარებაში კლასიკური ტექსტები თქვა განიხილება კლასიკურად იმ გაგებით, რომ ის და ასე ვთქვათ, აღარ არის აქტუალური, იმდენად რამდენადაც არ ყავს ვთქვათ კითხველი, ანუ რეცეფცია აღარ ხდება. ანუ ესეთი ერთგვარი ის არის გარკვეულ წილად საყვედურიც კი ამ ტიპის რობის არის კითხება, რომის ენა არის ძველი ან მოძველებული, არ არის თანამედროვე ენა და შემდეგ. აი სწორედ ფაუსტის სპეციფიკა ის არის, მე ამ ლინგვისტურ მომენტსაც გამოვყოფდი, რომ ეს არის ცოცხალი ენა. მთელი ტექსტი ეს იქნება ეს ფაუსტის პირველი ნაწილი თუ მეორე ნაწილი, რომელიც უფრო რთულია თქვა საღვთისმეტყველების თვალსაზრისით. მიუხედავად ამისა, თვითონ ენა არის ძალიან ცოცხალი, ძალიან თანამედროვე და ამდენად აი ეგრეთ წოდებული ეს დისკურსი და ეს ხაზი და ეს ასე ვთქვათ აზრთა მიმო სულა თქვა გოეთეს ფაუსტში, ეს არის ძალიან ასე ვთქვათ იწევს თვითონ თანამედროვე კითხვაში ახლობელ მშობლიურობის განცდას, იმიტომ რომ გოეთე დღევანდელ კითხვასაც თანამედროვე ენით ესაუბრება, ცოცხალი ენით ესაუბრება, და ეს არის თვითონ გოეთეს ძალმოსილება თქვა, თვითონ გერმანული ენის ფლობა მასში ღრმად არის და ნებისმიერი პლასის, ანუ გოეთეს პერსონაჟები ეს არ არიან თქვა ტიპიური კლასიცისტური გაგების პერსონაჟები, რომლებიც მხოლოდ რაღაც ეგრეთ წოდებული თქვა მაღალფარდო ანი თქვათ ხელოვნური ენის საუბრობენ. აქ არის უამრავი მეტა ენა, ასე თქვათ, არის დაბიური ენაც, არის არისტოკრატიული ენაც, არის სტუდენტური ენაც და არის ფილოსოფიური ენაც და უამრავი ასე თქვათ პლასტი. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ფილოსოფიური დაწვირთვა და რამდენად აქტუალურია დღეს, რამდენად გადმოსცემს და ეხმაურება ეს ტექსტი დღევანდელობას, ეს არის თანამედროვე ტექსტი, იმდენად რამდენადაც აქ არის ის პრობლემატიკა ვიზიონერული, ასე თქვა გოეთეს განჭრეტილია, გოეთეს ფაქტიურად დღევანდელი აი ეს დეჰუმანიზაციის და ეს ტექნოკრატიზაციის და აი ეს დესაკრალიზაციის, რაც შეგვიძლია ვთქვათ, აი ეს პროცესები არა ვთქვათ, რას არის დღეს და რასაც ვთქვათ წუხან ვთქვათ მოყოლებული, ეს ცნობილი, ეს ვთქვათ თუ კი გავიხსენოთ, ეს დიალექტიკა, გამართლებლობის დიალექტიკა, ხო? ვთქვათ ეს გამოცდილება, ევროპული გამოცდილება, რამაც ვთქვათ უნდა მისულიყვნენ ვთქვათ გარკვეული გამოცდილებით, ანუ ეს
ხედველობაში მაქვს მეორე მსოფლიო ომი და ზომები, რომ საბოლოო ჯამში თქვა დაფიქრებული იყო, რომ განმანათლებლობა რას წარმოადგენს თავისი არსი, თქვა რა საფრთხეებს შეიცავს. ანუ დიალექტიკა, ანუ თქვა განმანათლებლობის ორმაგი სახე ასე თქვა. და ნუ ადორნო და ჰორკაიმერიც ამას დაობენ, რომ დარდობენ უბრალოდ, რომ ეს განმანათლებლობა გადაიქცა, ერთგვარ ანუ ჰუმანიストური პათოსი დაკარგა და გადაიქცა ერთგვარ ტექნოკრატიზმში. და ეს ყველაფერი უკვე გოეთეს ფაუსტში ნაგზნობი აქვს და განჭრეტილი აქვს და მოცემული აქვს. იმდენად რამდენადაც ფაქტიურად გოეთე არის იმ მოიგერწოდებული მოდერნულობის ათავეებთან. ეს ის პერიოდია, როცა ისახება ეს ყველაფერი, თქვა ეს მოდერნულობა თავისი თქვა ცნობიერების მდგომარეობით, მოდერნულობა როგორც თქვა ტექნიკური პროგრესით და თქვა განმანათლებლობით და უამრავ თქვა პლასტები რაც არის და გოეთეც აი ამ ათავეებში და ამას ყველაფერს გზნობს და შეიგზნობს და ეს ყველაფერი ტრაგიზმით არის ასახული. ინდენ რამდენად ფაუსტი ეს არ არის კი გასაგებია ასებობდა ვიღაც ფაუსტი ცნობილი ასტროლოგი შარლატანი თუ რა ვიცი მეორე ხარისხის მაგი და ასე შემდეგ ეს ოდესღაც შუა საუკუნეებში თქვა ლუთერის და ალბრეხტ დიურერის თანამედროვე მაგრამ ეს სხვა ფაუსტია იმ საერთო არაფერი არ აქვს თქვა ეს არის გოეთეს ფაუსტი ეს არის ტექსტის ფაუსტი ანუ ფაუსტი როგორც თანამედროვე ადამიანი თავისი თქვა თანამედროვე ადამიანის ზნობელობით აი დესაკრალიზაციის ტრაგიკული განცდით დეჰუმანიზაციის ტრაგიკული განცდით და იმ საერთაშორისო იმ განმანათლებლური იდეების კრახის რაღაცნაირი განცდა აქვს გოეთეს ამ ყველაფერში და მე ვიტყოდი ამის კონკრეტული დასტურია თვითონ ეს ფინალი ფაუსტის ფაუსტის დაბრმავებაც სიმბოლური დატვირთვა აქვს მრავალი ინტერპრეტაცია შეიძლება, მაგრამ აი ეს თვითონ მეორე ნაწილი განსაკუთრებით რა ისაც უკვე ფაუსტი აი ამ ტექნოკრატული სულისკვეთებით ცდილობს, აი თქვა იქ ეს ეპიზოდია, როდესაც იმპერატორი დაასაჩუქრებს მას ზღვისპირა მამულებით და ფაუსტი გადაწყვეტს, რომ აქ გარკვეული რაღაც მოაწყოს ახალი ტიპის საზოგადოება შექმნას თუ რაღაცა, ანუ რაღაც ეს უტოპისტური სახელმწიფო ტიპის და აქ ის ცდილობს თუ იყენებს თქვა იმ თანამედროვე ტექნოლოგიებს და სხვათაშორის გოეთე იყენებს ითვალისწინებს მართლაც აი თქვა აქ ზღვის ათვისება, ზღვისთვის მიწის წარმება, თქვა ტერიტორიის გაფართოება, არხების გაყვანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ტექნოლოგიური ეს წიახსულები უკვე ანუ გოეთე მოესწრო ამას ფაქტიურად. უკვე ამ პერიოდში იწყება და უკვე ამას გრძნობს გოეთე, აი ამ ტრაგიზმს, აი ამ ყველაფერს. დიდი მადლობა თქვენ ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდი შემახსენეთ. გოეთეს ნაკლებად ეხება ალბათ, მაგრამ მაინც მის პერცეფციას ეხება. თავის დროზე, როდესაც მე სკოლის მოსწავლე ვიყავი, ქალაქ ბათუმში ზღვას წავართვით პატარა სივრცე იქ, სადაც ახლა არის ბათუმის სამოქალაქო პორტი. და მთელ ქალაქში ისმოდა ხმა, იმიტომ რომ არჭობდნენ დიდ ბოძებს და ესე იგი ბოძების ჩარჭობის მერე მოხდა ასე თქვა მიწის აგრესია ზღვის მიმართულებით. მაშინ საბჭოთა კავშირი იყო და ჩვენ სულ არ გვადარდებდა შავი ზღვა ამას როგორ უპასუხებდა, ალბათ უპასუხა სადღაც სხვაგან, სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ ეკოლოგიის პრობლემები არის, მაგრამ მასშტაბებელმა, რომელიც მაკითხებდა კარგ დამერს, მათ შორის წამაკითხა ფაუსტი, მკითხა, აბა ბათუმში ფაუსტური რა ხდებაო? და მე ძალიან დიდხანს არ ვიცოდი ამ კითხვაზე პასუხი, სანამ ერთშენიერ ღამეს არ გამეღვიძა იმ ხმისგან, რომ რაღაცას არჭობდა და მივხვდი, რომ ბათუმში ფაუსტური დამბის, ნუ უბრალოდ ის შრომა ხდებოდა, რომელზეც ფაუსტმა არაკალის სილამაზეზე, არაკაცობრიობაზე, არამედ შრომაზე თქვა. შრომაზე თქვა სწორედ, რომ უნდა შეყონდეს წამი. და მე ვფიქრობ, რომ უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს, არა მარტო იმის, რაც გვემძანეთ იმის გამო, გასაგებია, რომ ეს უაღრესად თანამედროვე ტექსტია, ეს თანამედროვე იქნება კიდევ ბევრის. ბოდიში ბატონო, გვესაუბრება თანამედროვე ცოცხალი ერი. ბევრი საუკუნის მანძილზე ასე იქნება, იმიტომ რომ გოეთე დიდი გენიოსი იყო. არა მარტო როგორც პოეტი, რაც დიდი უცნაურობაა, რომ ბოტანიკა იქნება თუ ფერების თეორია იქნება თუ სხვა სფეროები. ან თუნდაც თქვა სახელს სამოხელეო საქმეს მინისტრი ფინანსთა და გარდა ამისა ის იყო შესანიშნავი ისტორიის ფილოსოფოსი, რომელმაც არ მიიღო რევოლუცია და მან
შესანიშნავი სიტყვა თქვა, რომ რევოლუცია ხდება იქ, სადაც ხალხს არ უსმენენ. ე ჩვენ გვახასიათებდა რევოლუციებით აღთქმება, მაგრამ ახლა ჩვენც ვიცით, რომ აგერ ბოლო ჩვენი რევოლუციის მერე ჩვენც კი ვიცით, რომ გოეთე იყო მართალი. მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, თქვენ თქვით, რომ გოეთე ენა არის იოლად ახსაკმენი დღეს. რამდენად პოპულარულია იგი დღევანდელ გერმანიაში? დღევანდელ გერმანიაშიც, ნუ სამწუხაროდ ალბათ იგივე ვითარება, რაც ზოგადად კლასიკოსებს შეეხება. გერმანული, თქვათ, ინტელექტუალები ცდილობენ, თქვათ, რომ გახდეს ეს პოპულარული, თქვათ, იქ ინსცენირება, თქვათ, სცენაზე, თქვათ, გოეთეს ფაუსტისა იქნება თუ სხვა ტიპის ნაწარმოებების, თქვათ, აი ეს გარკვეულია, ეს ანტურაჟია, თანამედროვე ანტურაჟია, კოსტიუმები თანამედროვეა და რაღაცნაირად ცდილობენ აი ახლოს მიიტანონ, თქვათ, ზოგადად აი მაგ ასე თქვათ, მასებთან. მაგრამ როგორც ასეთი, მაინც შეიძლება ითქვას, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით, ჩემი განცდა ეს. Ну, რა თქმა უნდა, სკოლებში ისწავლება, როგორც თქვა ჩვენთანა, თქვა ეს კლასიკოსები, ავტორები, მაგრამ რატომღაც ზოგადად გოეთე და საერთოდ ეს ეს კლასიკოსი ჰუმანისტები, ასე თქვა, მათი ტექსტები რაღაცნაირად მაინც მათი რეცეფცია უფრო აკადემიურ სივრცეში უფრო ხდება, ვიდრე თქვათ ფართო მკითხველ წრეში. იმდენად რამდენადაც ეს გოეთეს და შილერის პრობლემა მაშინაც იყო, იმდენად რამდენადაც მაშინაც ცოტა მკითხველი ყავდათ მათ. და თქვათ ვინმე კოცებუს კომედიები უფრო პოპულარული იყო მასობრივი მკითხველისთვის სამწუხაროდ, ვიდრე თქვათ გოეთე შილერის თქვათ დრამები და მათი კითხვა ან მათი თქვათ წარმოდგენების ნახვა. და დღესაც თქვათ დიდი წინსვლა ამ თვალსაზრისით არ არის. მინდა გითხრათ, რომ როდესაც თავის დროზე BBC-მ ჩაატარა გადაცემა 100 საუკეთესო ბრიტანელი, რომელსაც მოყვა მერე ასეთი ტიპის გადაცემათა სერია სხვადასხვა ქვეყნებში, პრინციპში ევროპელმა ხალხებმა იტალიელების გარდა დაახლოებით ერთი სურათი აჩვენეს, რომ გერმანელებისთვისაც, ფრანგებისთვისაც, ინგლისელებისთვისაც პირველ ადგილზე დგანან პოლიტიკოსები. მოქალაქეებს თუ კითხოთ, გერმანიის შემთხვევაში ეს იყო ადენაუერი, ბრიტანელების შემთხვევაში ჩერჩილი, ფრანგების შემთხვევაში გენერალ დე გოლი. მეორე ადგილი უკავია ხოლმე რომელიმე ან წმინდანს, ან ისეთ ასე ვთქვათ ალტერნატიულ ლიდერს. და მესამე ადგილზე არის სახალხო სიყვარულის საგანი, ინგლისში ეს იყო ლედი დაიანა და გერმანიაში ის იყო კარლ მარქსი, ასე თქვათ, სოციალ-დემოკრატიის ხათვით. და მხოლოდ მეოთხე და მეხუთე ადგილებს იკავებენ ხოლმე დიდი გენიოსები ხელოვნების სფეროდან. გამონაკლისი მარტო იტალია, სადაც პირველივე ადგილზე არის ლეონარდო და ვინჩი, მეორეზე ჯუზეპე ვერდი და ასე მიყვება. აი გერმანიაში ის მეხუთე ადგილი, რომელიც ინგლისში შექსპირს უჭირავს, რომელიც საქართველოში პრინციპში რუსთავმა დაიჭირა და საფრანგეთში არის ჰიუგო, გერმანიაში ის ადგილი არ უჭირავს მწერალს, არამედ უჭირავს კომპოზიტორს, ბახს. და ეს ძალიან დამახასიათებელია, მე მგონი ეს ის კომპოზიტორია. ეს გარკვეული კანონზომიერება არის ხატა. და მე ისე თავიდან მიკვირდა, მაგრამ მე მივხვდი, ჩავწდი ამას, რომ ის ასე ვთქვათ, მაინც მას უპყრია თავისი ნაციის კულტურული ცხოვრება ბახს დღემდე უფრო მეტად ვიდრე გოეთეს. და ამასთან არის დაკავშირებული სწორედ ჩემი შეკითხვა. გოეთე დიდ ხნის განმავლობაში წერდა ფაუსტს და თქვენ თქვით, რომ ძალიან ბევრი შრია და ამ წერის დროს ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. თავიდან ფაუსტი ახალგაზრდა კაციც კი უნდა ყოფილიყო. მაგრამ იმის მიხედვით, რა მოსდიოდა გოეთეს ფაუსტი, და ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ მისი, რომ მე მგონი ფაუსტი ზუსტად ისეთი არის, როგორიც უნდა იყოს, იდეალური არის ამ თვალსაზრისით. და რა შეიცვალა? აი ფილოლოგები რო კითხულობთ, გზნობთ, რომ რაღაცნაირად ჩანს არქიტექტურულად, რომ ჩანს ხოლმე გადაკეთებები. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ აი განსაკუთრებით ახლა მეორე, ხო, არსებობს, ნუ პირველი ტექსტი ეგრეთ წოდებული ურფაუსტი, ანუ პირველ ფაუსტი, ასე ვთქვათ. ეს არის ახალგაზრდა გოეთე, ვთქვათ, მე ამბოხეს სულისკვეთება, სენტიმენტალი, შტურმუნდრანგი და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, აი მე ამბოხე ტიტანური ტიპის, ვთქვათ, პერსონაჟია. მე ამბოხე, მაგრამ
Ну мере да мере схадия, დიდი пауза ქონდა, გოთ, სხვათა შორის კრიზისის ქონდა შემოქმედებითი რაღაც აცლიანო გადაბარგა და თქვა ვაიმარში ფრანკფურტიდან მთელი ლამის 10 წელი სანამ იტალიაში არ წავიდა, იქ ვერაფერი ვერ დაწერა, ხო, თქვა იქ რაც მოასწრო ფრანკფურტის პერიოდში მოასწრო, ანუ ეს ახალგაზრდული ეს ვერთერი და ეს დრამები რაც არის, თქვა შტურმერული დრამა, მაგრამ გოეთე მერე უბრუნდება უფრო მე უფრო მოგვიანო ხანაში, თქვა. ეს არის 800-იანი წლები. და პირველი ნაწილი 1808 წელს გამოდის საოცარს. ანუ მთელი ცხოვრება მუშაობს ამ ტექსტზე. ხანგრძლივი პაუზებიც არის და მეორე ნაწილი საერთოდ რომელიც თქვათ 1800 ანუ სიგრძლამდე როგორც გადმოგვცემენ, ესე იგი ერთი წლით ადრე დაასრულა, დალუქა და ნუ დაიბარა რომ თქვათ გარდაცვალების მერე შემდგომ გაიხსნათ. ანუ ფაქტიურად გარდაცვალებამდე მუშაობდა ამ ტექსტზე და რაც არის თვალში საცემი განსაკუთრებით აი ფაუსტის მეორე ნაწილში. მე ვფიქრობ რომ აი სტრუქტურული და კომპოზიციური თვალსაზრისით აქ იგრძნობა რომანტიკოსების გავლენა, სხვათა შორის თვითონ გერმანი რომანტიკოსების გავლენა, იმდენად რამდენადაც მეორე ნაწილი და შილერი საყვედურებდა სხვათა შორის, რომ რაღაცნაირად ამორფული სტრუქტურა და ამორფული ტექსტია, ანუ თქვათ ეს არ არის ერთი მთლიანი იდეის გარშემო ერთი სიუჟეტური ხაზით და მართლაც ესეა პრინციპში, ანუ ეს არის თქვათ მოქმედებები, რომელსაც გარკვეული კრავს ხოლოდ პერსონაჟი ფაუსტის სახით და თითოეული აქტი, ასე ვთქვათ, თითოეული მოქმედება დრამისა შეგვიძლია მემხედველობაში მეორე ნაწილი განსაკუთრებით. შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ცალკე აღებული, ვთქვათ, ისტორია, ცალკე აღებული ამბავი, ცალკე აღებული ტექსტი. და მათ კრავს ხოლოდ, ვთქვათ, ფაუსტი როგორც ფიგურა, როგორც პერსონაჟი, ეს არის და ეს და ეს კომპოზიციური, ეს არაბესკულობა და ეს ვთქვათ, ეს მოზაიკურობა. ეს მთავარი პრინციპი იყო რომანტიკოსების მათ მუდმივად, ვთქვათ, სიუჟეტური ხაზის და თანმიმდევრობის დარღვევა, თქვათ, და სხვადასხვა ტიპის ტექსტების არევა ერთმანეთში, თქვათ, წმინდა ხატული თხრობის, არამხატული თხრობის თეორიული ტექსტების ინტეგრაცია, თქვათ, ტექსტში. ანუ ასეთი მრავალშრიანი ამორფული ღია სტრუქტურის ტექსტი მიიღო გოეთემ და ალბათ აქ გარკვეულწილად ეს ფაქტორებიც მუშაობდა, ალბათ რომანტიკოსების გარკვეული თუმცა თვითონ არ აღიარებდა, მაგრამ შეიძლება ითქვას ალბათ სავარაუდოდ. მაგრამ თვითონ კომპოზიციური მრავალ ესაც თქვათ ეს ატექტონიკა თუ რა ვიცი რას ეძახიან თქვათ შეუკრელობა თქვათ ალბათ ასახავს შეიძლება ითქვას ინტუიტიურად ალბათ ასახავს თვითონ ეპოქასაც. то есть эпоха, როცა იწერება, თქვათ, ისტორიული, თქვათ, ახსენეთ ჩვენ ეს ისტორიული წაკითხვა ამ ტექსტისა და აქ უამრავ ისტორიული მინიშნებებია, თქვათ, ტექსშია, თუნდაც მინიშნებებია იგივე ნაპოლეონის ომებზე, იგივე ნაპოლეონის შემდგომ აი კონსერვატული რესტავრაციის პროცესები, რაც წარიმართა ევროპაში ნაპოლეონის დამარცხების შემდგომ, თვითონ იქ ბაირონის დაღუპვაზეც არის მინიშნებები, იმ პერიოდში თქვათ უკვე აი ქაღალდის ფულის გამოცემა, აი ეს მომენტებიც ასახულია აქ იმდენად რამდენად აი ეპიზოდი ცნობილი, როდესაც იმპერატორის კარზე არიან ფაუსტი და მეფისტო და იქ იმპერატორს უჭის რაღაც ფინანსური პრობლემები აქვს და უცებ მეფისტო მოიგონებს, უცებ გამოიგონებს აი ამ რა ქვია, ქაღალდის ფულს და ეს იმპერიოში მოხდა ამ ქაღალდის ფულის გამოგონება, თქვა ნაპოლეონის ხანაში. ეს მაგის ხელი ურევია მაგ საქმეში რა თქმა უნდა. ხო, გარდა ამისა ეს მეცნიერული მიღწევები თუნდაც ის თქვა ორთქლის მანქანაა, თქვა ფოერ მაშინა, იქ ნახსენები აქვს გოეთე. ანუ ეს არის, ანუ ეს არის ორთქლის მანქანა, თქვა, რაც ამუშავებს იმ მექანიზმებს, ხო, რითაც უნდა მოხდეს ან დამბების აშენება, ან თქვა მიწის ამოღება, ან არხების გაყვანა. ანუ თავს ერთმანეთში ეს მეცნიერულ ტექნიკური პროცესები, რაც აი იმპერიოში ჩაისახა. თან ამ პერიოდში მოხდა, თქვა, ეს ორთქლის მანქანა უკვე აღარ არის, თქვა, თუ რაღაც სიახლე, იმიტომ ეს ფულტონის ორთქლის გემია იქ აეროსტატით აფრინდნენ ფრანგები პარიზში თუ არ ვსევის მე-18 საუკუნის ბოლოს. აგერ უკვე 20-იან წლებში მატარებელი დადის ინგლისში ლივერპულსა და მანჩესტერს შორის არა 20-იან წლებში და სხვათა შორის გოეთეს სახლ-მუზეუმში ინახება მოდელი თვითონ ამ მატარებლის, რომელიც გოეთემ თავიშვილიშვილს აჩუქა, რაღაცას ეთქვა დააბარა, გოეთე არ ყოფილა ინგლისში არასდროს, მაგრამ რაღაც ნაცნობს დააბარა, იმან ჩამოუტანა ნაცნობა, სწორედ მოდელი იმის, რა ქვია, ლოკომოტივის და უკანა აქვს ორი ვაგონი და ის აჩუქა თავიშვილიშვილს. ანუ გოეთე თქვათ კი, თქვათ თითქოს და
როკოკოს და აი ამ გამართლებლობის თვითონ მე-18 საუკუნეა, მაგრამ მიჯნაზეა, ანუ ფაუსტია თვითონ გოეთე. გოეთე არის ფაუსტი, რომელიც არის გახლეჩილი ორ ეპოქას შორის, ანუ აი ეს პრემოდერნული ეპოქა, თავისი საკრალურობით, თავისი სიმყუდროვით, თავისი სულიერებით და ასე შემდეგ, მაგრამ რომელსაც ასე ვთქვათ, გარდამავალ ხანაში ეჯახება ეს ახალი, ასე ვთქვათ, ცნობიერების ნაკადი, რასაც ქვია ვთქვათ მოდერნულობა, ეს ახალი ტექნოლოგიები, მეცნიერული პროგრესი, ასე ვთქვათ, და ეს დეჰუმანიზაცია და უამრავი ყველაფერი, რაც ახლოს მას გოეთე ამას ესწრება და ეს მართალია ღრმა ასაკშია, მაგრამ ნუ მისი გონება სხვაგვარ აჭურეთს და ამდენად ამას ყველაფერს გზნობს და ისიც ფაუსტივით გაორებულია, რომ ორი სული ცხოვრობსო ჩემს სხეულში, ერთი ქვემოთ მიწისკენ მეზიდებაო და მეორე ზეცად. ანუ ეს ფაუსტური გაორება, ეს არის გოეთეს გაორება და ტრაგედია იმ შემთხვევაში არ არის ალბათ, ბატონ ლევან, რომ თუ კი დანტესთან არის კომედია, აქ არის ტრაგედია. იმდენად რამდენადაც მართლაც ტრაგედია, იმიტომ რომ ფაუსტის დაბრმავება ძალიან სიმბოლურია. კი თქვათ, ახლა სახელმწიფოებრივ ტრადიციაში კი სიბრმავე თქვათ დაკავშირებულია რაღაც უმაღლეს ჭეშმარიტების, ამ სიმბოლოც არის თურმე, რომ უმაღლესი ჭეშმარიტების შეცნობასაც ნიშნავს, ან რაღაცა ვიზიონერული რაღაც ჭეშმარიტებების და ფილოსოფიური აზრის წვდომასაც ნიშნავს, მაგრამ დაბრმავება ასევე ნიშნავს და თვითონ გარკვეულ ფინალობას, ანუ არარაში გადასვლასაც, ხო თქვა, ეს მომენტიც არის და ფაუსტის დაბრმავებაც მრავალხრივ შეგვიძლია გავიაზროთ. ანუ ის იღუპება, საინტერესო დეტალია, ანუ თქვა, მან მოაწყო თავისი კონძული თუ ზღვის ანაპირო, თქვა, ახალი და ჩამოაყალიბა ახალი, თქვა, ზეკაცების დაასახლა, ასე თქვა, და ახალი, თქვა, გაიყვანა არხები, დამბები, ყველაფერი, ანუ ტექნიკური პროგრესი განავითარა, მაგრამ ის შემდგომ რმავდება და ბოლოს თქვათ ბოლო განკარგულება ის სიბრმავეში აძლევს თქვათ თავის ხელქვეითებს, მაგრამ რეალურად მას გონია რომ თქვათ იქ კიდევ რაღაცა სამუშაოები უნდა ჩატარდეს, მას რეალურად ის მეფისტოფელის თანხლები ლემურები, ეგრეთ წოდებული ლემურები უთხრიან საფლავს და ანუ ფაქტიურად საფლავში ჩადის ის. ის ხდება, ანუ ფინალობა რაღაც გარკვეული ასე ღიარჩება საკითხი, ეს არ არის გადაწყვეტილი საით, ანუ აი ეს მე მინდა რადიონს მე შევახსენო, რომ თუ კი ვინმე ესეთი ბედნიერება აქვს წინ, რომ ახლა აპირებს ამის საკითხს, სხვა ჩვენს გვაქვს შესანიშნავი ახალი თარგმანი პირველი ნაწილისა, ბარონ დავითიანის შესრულებული, მე მინდა უთხრა მას, რომ ყველაფერთან ერთად ამ ციკში მას ელოდება სულიად მოულოდნელი და შესანიშნავი წყვილი, იმიტომ რომ ფაუსტი და მეფისტოფელი ალბათ იდეალური წყვილი არის პერსონაჟების თვალსაზრისით და ორივე გოეთეა, რა თქმა უნდა, ზუსტად ის გაურება, რაც გვიგზავნეთ და იცით, წარმოუდგენელია დონ კიხოტი სანჩო პანსას გარეშე და აქაც სულიად წარმოუდგენელია ადამიანი სატანის გარეშე. იცით, ჩვენ ყველანი ვდევთ რაღაც ხელშეკრულებას მეფისტოფელს, ჩვენ ყველას ყავს ჩვენი მეფისტოფელი, ყველას ჰქონია ეს ცოტა და ამიტომ კითხულობთ ასე სიამოვნებით იმას, ამიტომ გვინდოდა რომ არ დაბრმავებულიყო. მაგრამ მე ერთ მოსაზრებას გეტყვით, რომ ვინაიდან ეს ადამიანის ტიპი არის გარკვეული ფაუსტური ტიპი არის ყველა ადამიანში და ვინაიდან კიდევ ერთი ადამიანი არსებობს ასე ვთქვათ ტიპაჟი, რომელიც ასევე ყველა ადამიანშია, ოიდიპოსული, სიბრმავით ისინი შეხვდნენ ერთმანეთს. შეიძლება ოიდიპოსი და ფაუსტი არ შეხვედროდნენ ერთმანეთს, მაგრამ სოფოკლე და გოეთე ჟურნალდენ იმაზე, რომ ეს პერსონაჟები შეხვდნენ. დღევანდელი ადამიანი, ჩემი აზრით, სწორედ ამ ორ საშინელებას ატარებს დროულად და ეს არის ტრაგიზმი. ამით არის იგი ტრაგიკული. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ, ჩვენ გვესაუბრებოდა ასოცირებული პროფესორი თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ბატონ კოკა ბრეგაძე. ამავე დროს ის არის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის თანამშრომელი და ის არის ბრწყინვალე სპეციალისტი. მე ყველას ურჩევ მის წიგნების გაცნობასაც, ხელთახლა მიყრია მისი ერთ-ერთი ბოლო წიგნი, ეს არის გერმანული რომანტიზმი გამოცემული მერიდიანის მიერ. დიდი მადლობა, ბატონ ლევა. გაიხარეთ. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ, რომ გოეთეს ფაუსტი
უპირველეს ყოვლისა გამოცანა აღმოჩნდა არა მარტო მსოფლიოსთვის, არამედ თვით გერმანელებისთვისაც, ვინაიდან ძალიან ძიმედ აღიქმებოდა ამოდენა ნაწარმოები, რომელშიც ძალიან ბევრი სხვადასხვა ენა, სხვადასხვა ქვეენა, სხვადასხვა მეტაენა, სხვადასხვა ჟარგონი, სხვადასხვა სოციალური წრის მეტყველება, სხვადასხვა რაკურსი არის გამოყენებული. ძალიან ძნელია დაიჭირო გოეთე სადა ვისი მომხრეა. ეს ჩემთვის იმდენად ნაცნობია, იმიტომ რომ მე გახლავართ არისტოფანეს დარგმნილი, ეს კიდევ ერთი ავტორია, რომლის მოხელთება შეუძლებელია. არისტოფანე კი უყვარდა გოეთეს, რა გინდ უცნაური უნდა იყოს, განსხვავებული შემოქმედნი არიან, მაგრამ ძალიან უყვარდა და ეტყობა კიდევაც გოეთეს გამოჭერა ძალიან ძნელი. ჩვენ ვიცით, რომ იგი კონსერვატორი იყო. ოღონდ ამას ფაუსტიდან ვერაფრით ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ იქ არის როგორც რომანტიკული აღმაფრენა და როგორც მებრძოლი რევოლუციური სულის აღზევება, ისე არის გარკვეული ტიპის კონსერვატიზმი. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, განმეორებით ღამით 3:30-ზე, შემდეგ პარასკევს 13 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზე. იქ არის ძველი ჩანაწერებიც, გუნებრივია გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები, ჩვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ, როგორც აქამდეც გაგვითვალისწინებია. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი ლაშა ქავთარაძე.